Chefen și arsebuli politicuri procesepi, care ți-a mis perioada bloc și politico septan iertat, și au paset ahlakeghia eter srigit patumeleps futmopt. Taliko Ruhadze da Nana Chanturi Arian studii stumrepi. S-a interesat raspicro benisini opoziției sa da helisuplebis tapiris pirebaze. Tumța manam devna hot reportaji romelic cuenma reportiorba. Muam zada ninia mescuzem camukitha mokalakebi șemtrovitobis principit. Ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებზე საუბარს თითქმის ყველგან მოისმენთ ქუჩაში საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებსა თუ მაღაზიებში. Უნდა შევიდეს თუ არა ოპოზიცია პარლამენტში მოქალაქეების აზრი ორად გაიყო. Საბოლოო ჯამში კი აღმოჩნდა რომ ადგილობრივთა უმეტესობას სურს ხელისუფლების ოპონენტების საკანონმდებლო ორგანოში იხილონ. Გადაწყვეტილებას გადაწყვეტს ალბათ ძირითადად ოპოზიციური პარტია, რასაც ნაციონალური პარტია ქვია და ნარჩენი ნაწილი ოპოზიციური პარტიებისა შევიდა. Თქვენ როგორ ფიქრობთ, სწორი გადაწყვეტილება არის? Ერგეთვით რა, მე მგონი სწორია რა. რატომ ფიქრობთ ასე? ქვეყანას გამოსავალი ჭირდება რაღაციდან. ყველაფერში ეკონომიური მდგომარეობა ძალიან ცუდად არის. ყველაფერი გაძვირებულია და ამიტომ ჭირდება ქვეყანას წინშლა, ჭირდება და კრიზისიდან გამოსვლა რაც ყველაზე მთავარია. რატომ ფიქრობთ, რომ უნდა შევიდეს პარლამენტში? ალეულობა არ იმას. Შევიდეს და ვიყოთ კარგად. Ანუ მიესალმებით გადაწყვეტილებას. მიესალმები, არ არის ცუდი. კაია. Შემთხვევით შერჩევის პრინციპით გამოკითხული მოქალაქეები ამბობენ, რომ ერთადერთი რაც საქართველოს პოლიტიკური კრიზისიდან გამოიყვანს ხუთპუნქტიან დოკუმენტზე ხელმოწერაა. Ფიქრობენ, რომ დრო ამხარეებმა საერთო შეთანხმებას მიაღწიონ, რადგან სასწორზე ქვეყნის მომავალი დგას. Unda შევიდეს, აბა რა უნდა ხას? Ბოლო-ბოლო უნდა მოხდეს შერიგება, აი სიძულვილი უბედურება უნდა დამთავრდეს. Მართლა სირცხვილია, ამას დიდი სირცხვილი რა გინდა. ესა ყველაზე ცუდი, რაც გუშინ თქოს, ხო ასე რო გააკეთონ, ამაზე კაი რა უნდა ნახო, აბა. Მართლა პატარა ერი ვარ, ცოტა კი, ძალიან ცოტა ვარ, ბევრი არა ვარ. Ხო და მე ვფიქრობ, რომ კაი აზრია მაგ ძალიან მაგარი. Ვინც საუკეთესო იქნება საქართველოსთვის, ის უნდა შევიდეს ნამდვილად და როგორც ჩანს, მე მგონი ეს თორობა არ უჩანა პირი ისეთი, რომ წინ წასვლა იყოს ცხოვრებაში და რა ვიცი, მე მგონი მეტი თვითონაც ხედავთ რა სიტუაციაა. აი გუშინ მიიღეს გადაწყვეტილება პარლამენტში შესვლის. თქვენ მიესალმებით ამ გადაწყვეტილებას? ოპოზიციამ თვითონ მიესალმებით, თუ წინ სვლა იქნება და რამე ჩვენთვის უკეთესი იქნება, კი ბატონო. საქმეს როგორ საწყობს, ავი უნდა შევიდეს ალბათ, რომ სონეტ არ შვილის ალბათ. გამოსავალი მხოლოდ ესა. გამოსავალი მგონი ესა. უნდა მორიგდნენ, უნდა შერიგდნენ, უნდა მივიდნენ, უნდა დაელაბარაკონ. Upra metit, batumelebi opozițias avaldebuleben matmier gaketebul archevan spativis senda mandatebze uari artkwan. Ce mi-a zrit unde șevidne, am omceven matuhma mokca, valdebuli haru, am omcevulis interesi, da, acum copilul da, parlament și șefule. Halkma irtie, da, parlament și unde gaketonis, rețca sa ketebeliam. Ce mi-a zrit asetie, da, dar ce ni ragit. Გამოკითხულ რესპონდენტთა შორის არიან ისეთებიც, რომლებიც ფიქრობენ, რომ ოპოზიცია კვლავ ბოიკოტის რეჟიმში უნდა დარჩეს, რატომ არგუმენტებზე საუბარი უჭირთ. ჩემი აზრით არ უნდა შევიდე. რატომ ფიქრობთ ასე? Მე რა ვიცი ახლა, რა ვიცი და კაი იქნებიან შევიდნენ, არ იქნებიან და არ შევლენ, რა ვიცი. Ანუ რადგან ამბობთ, რომ არ უნდა შევიდნენ, ფიქრობთ, რომ კარგები არ არიან? ო რაგა, რა ვიცი ახლა და ვეგეთ. არ უნდა შედიოდეს. რატომ ფიქრობთ ასე? ალბათ ჩვენი საქმისა ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ ყველაფერი, არა ევროპა უნდა გადავწყვიტოს ჩვენი საქართველოს გადაწყვეტილება. თუ აუცილებელია შევიდეს უნდა და თუ საკითხი რაფერ საჭირო არ გადაწყდება ხალხის აზრი თუ არ გეითვალისწინეს, მაშინ არა. და რა აზრი უნდა გაითვალისწინონ? ხალხის გაჭირება გეითვალისწინონ უნდა, აბა მეტი რა? დავიღალებ. რეალური ეს არის? არა. მაინც არა. არა. ანუ არ უნდა შევიდეს პარლამენტში? არა. Მართალია, მთელი ყურადღება ახლა ოპოზიციისკენაა მიმართული, თუმცა საბოლოო სიტყვა მაინც მართველ გუნდს ეკუთვნის. Ამ დროისთვის ჩარლ მიშელის მიერ დატოვებულ დოკუმენტზე ხელი ოპონენტთა ნაწილს აქვს მოწერილი. საბოლოო გადაწყვეტილება ამ დრომდე არც ყველაზე დიდ ოპოზიციურ პარტიას, ერთიან ნაციონალურ მოძრაობას მიუღია. ბრუნდებით სტუდიაში სტუმრებთან ერთად, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. Da, განსაკუთრებული მადლობა იმისთვის, რომ დღეს სტუმრობთ ჩვენ სტუდიას და უპასუხებთ ჩემს შეკითხვებს. ჩვენ სტუდიაში ხშირად არიან პოლიტიკოსები და პოლიტიკურ პროცესებზე საუბრობენ, აფასებენ, თუმცა მოქალაქეები
Naclebat politicul talk show-ul epșii, m-am tăm că te-ți scoate trom rigit patul meu lips, calacșim schaure plips, movus minut, matiazri, sa zucă de bistui, si kneba sa intereso. Calbat un talico, când mi de David scopirul, da, kit hot, albat gismit, ce pase pe bimo calache, bisem hridan, rom hșidat, am politicul proces epșii, da, pe dispire, bis perioci, opoziția de poziția șoris, arabis arahsos, halhi, da, halchis probleme, bine, sa ce robe, ar arisat în tot ce pase boli. Atunci se picropta, e scans, dacă ca act tu. Mă gândesc, al meu, bine, mă gândesc, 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 mă cum ar fi bazalian sutreșe, pensia ar popni, ar popni socialul, dar mare bebi. Când fi se zboicot, era zhteba, n-am dulat, mi-u rebelia. Mi-a piratat anum, to se stro, etmanici kamatoben, etmanici daoben, es mitinge biari. Hoșel va vezi, mi-u la barake, pa mohtes, ma gata normalul parc, repși, era ca să-i se sacit, captan, dacă aș fi rebit, ca a ketone, și ca tanhme, barum, cu ce aș fi arbit, halki kamat sa stroi, da, admit, mitinge biari, mu-a scundat, tira ca să-i biari. Hoșel va dialogi sacit, etmanici spirit, spirit, taci, din moi la barake, în catat, vetele, mami, ego. Ești sakit, mă va garut, mă galta, am sakit, de vei mișelul, tragat, sa-i halki, ești pis gaket, în gargi, dar am ești pis troi, etmanici, scot să vin. Da, tres, ragans, da, ca cu tkoen, rom, opoziția, în heli, supleba, halki, ești pis vin. Opoziția, sa rom, ovides, mă galita, parlament, ci, vin, sarar, mă sulda, mă ovides, mă goniar, mă esenir, asta, spir de bia nehla, rom, mă valta, ca va getept, aram goniar, ca getis. Ești imediat, am apsuc. Ise gadamet ura quella per i me Dimitro Tavshi quella qirdeba boloshi ki aqve agaravine araketebs rotsa sakme sakme zemitis kasagebia თქვენი მოსაზრებაც საინტერესო იქნება ჩვენ რეპორტაჟში ვნახეთ ერთ-ერთი რესპონდენტი ამბობდა რომ დავიღალეთ კალბატონი ამბობდა რომ ჩვენ უკვე იმედი აღარა გვაქვს თქვენ როგორ შეაფასებთ ქვეყანაში არსებულ ვითარებას Edem să facem o găsire, pentru că e dat cu un smac ureblex, mă atlova modul vestuiz. Mă arca hlava trogorzi, rigiti mokala keruar, dar am uitat ce mi-a gata să hai tângă tot tiah, n-am durat David Garlet. David Garlet, mudbivi ludinis režim și, nu mudbivi stresis režim și scorevi. Diahat, țhramet aprils, რაც გინდა ვუწოდოთ ამას ის ხელშეკრულება არის თუ დადგენილება რაღაც ნაწილმა რომელმაც მოაწერა ხელი პატარა იმედი მაიც გაგვიღვივა მე პირადად გამიღვივა იმიტომ რომ მე ვთვლი რომ იმიტომ არ მივდივართ ჩვენ არჩევნებს და იმიტომ არ ვაძლევთ ხმას რომ ქუჩაში ბოიკოტის გზით და ქვეყნის უკან წასვლის გზით De imitom armeguiția, es mandati, es mandati, tavi stava dar moi poveba. Mandati, mi veți tam hăcșoe, dar es hlelaperi unde ați hădebodes parlamenti. Tumca opoziția s-a perțonat ambopsi, mă sunt calbatonul nana, Roma, ca calbdar, ce ne bise, s-a bamsat, vera ne-a dat verșe, valța, ca nu de plor, ca nu și unde a vicot halhta nertat cu ceași. Sărăcuri sărta și urisă organizația pe Agnișinave, Agnișinave, mai tine clipat normal urat chart, dar ar ce vrei? Ce ne-a clama ziar la parac? Da, tu ești gag albăda, tu ești gag albăda, si tu ești la parac. Cucia, ra platforma imistvis, romiacțiu mizans. Es araris, is platforma, s-a dat politicos, iar romul să-ți mie nici amandate, unde e idgesta, pe adem, unde mi-a dat sucan. Eti tra, zalo pleba și opnis hibluma, gadei hola kvegana, metuli, რომ პოზიცია იქნება თუ ოპოზიცია, პატივი უნდა სცენ, თვან თავის ქვეყნის მოქალაქეებს, კეთილი უნდა შევიდინებონ და პარლამენტში უნდა გადაწყვიტონ საზოგადოებისთვის და ქვეყნისთვის საჭირო საკითხები. იმიტომ რომ ჩვენ ისეთი გლობალური პრობლემების წინაშე ვდგავართ, ჩვენ გადაშენების გზაზე ვართ ახლა არა მარტო ჩვენ, ისეთი მოწინავე მსოფლიო ქვეყნები დღეს არიან კრიზისის ქვეშ და ჩვენი ქვეყანა, რომელიც ეკონომიურად ისედაც არ არის მდგრადი,
imis magivrat, rom ceven picrobdet, elementalur, fizicur gadarčenaze. Tkueniți socialuri poni rogoria, mep iradat, demnulta sa zogadoiba armovatke. Da, moțhvadici gupi, sunt gobareuba, gite u progau aresta. Rodisac kveqanashi, umet esi mokalakeobis natsili, iqo damokidebuli, utsqo kveqnidan shemosuli tanxit, tvkat, an tkuen khedavt ro qolaperi gacherebuli da gasheshebulia. Mne mgonia qvela ambitsia, ademians romelsats uqars kveqana da gansakutrebit politikos, unda gada, chven ekhla ar gvaqs pozitsiaze da opozitsiaze laparaki, chven gvaqs im adamianebze laparaki. Romlebat miigres chveni sakhelit mandati, romlebsats chven vuxtit puls da ketili unda inebot da ik unda imogvatsot ris gamots chveni sini archeuli qvaps. Gasagebia kalbatono nana, kalbaton taliko, tken rogor pikrobt sakanomdeblo organoshi shetslit opozitsiis raime sheitsleba kveqanashi da dastabilurdeba mtkomareoba. Ai ra sheitsleba gaaketos opozitsiam am fonze sakanomdeblo organodan. Tu ki opoziția smiacnia iskekme biras dasakuli aqs da sheasruleps da dagpirdeba ro magis gamketeblebi arian im shemtkhovashi sheleba mkhari daunjiros khalkma kide magra me raton gas qelanari imedi maqs gadazeli tsekhan tku imis arqos opozitsia yatishmova to kartuli otsneba darcheba natsionalemova to lelomova chemtvis mishnevloba raqs me kide gavimorob da chemon pitsiatsa qara davab tavaria mishedo shen khalks Vinșeva, parlament, ce chem tip, smagat, smnișnul barabs. Parlament, ce șelba, faldezec, mece, vite, situazi, magra. Ucan, halhi, hoc, ce bara, izdana pire, bitana pire, patratom, sadhat, creba, chem tec. Ai e cap ce. Ca să gebe, me mai interesez, tu engan, rogor picropt. Opoziția tu parlament, ce ucășeva, amit problema care aici trebuie. Dar că aici trebuie în goni. Imitru e opoziția, ai magali tips movi, naționale, bipnem, tavrba și ipnem, mașina s-a halkea modarme, vicir soho, analogii micir da met, mi-e bambu, hoi la sas, sta ce msas. E ca troșe viden, ai rog, pir de bine, ca să scava ketep, imedi guap, scalc, surca ketep, ai, es mai interesant, cu el la nairat. Ce tips miște lui barac, fiind șeva parlamentului. Ca să gebeam, calbătul n-a nasun, da, replica este amuteba. Când mă apolit magaliti rom, e pe naționale, bida, me arvar mhare, culți plădat gătuit. Magra, e represie, biscuit, anaștavit, eba, arșemizlia, me iertet magaliti mogegant, sa utar kve anaši, me gahte me oreger devnili. Imitorum, ert șoen iert dres, naționalul urma imperiod, tavrubam, gadați cu itarom, aceeași uțta ori obiectidan, ert bașat. Cucașii s-ați hovreblat gaimeta atiata si demnili, dar arăvitari alternativă ar și utava zăbia. Merat cumva unda, mati cacetul șobilebis imedi armax, magra memac pretenzia ahlandelim tavrobis. Ititra, tu, adamianeps, unda egot pasuhi, imazerați dașaves, dar dremdi amis pasuhi, arugiat. Ai sustat șteba daușcelobis sindromi. Vela mokala ke unda iqos gatadamrebuli. Ara aqs amas nishneloba. Tu ratanamdeboba uchiravs am adamians. Tu adamiani ashaveps, es adamiani unda agebdes amaze pasuxs. Da amitom itit chota nihilizmia sazogadoebashi samtsukharot. Imtoro adamianebs kontat meti molodini samartlianobis. Anu cartul ma otsneba, mai smolodinebi ar gaamartla. Ragat natsilshi ara imit obro, khals kontakt. Ra ushli da khels amashi cartul otsnebas tkveni azrit 9 tslis ganmavlobashi rom gaiketebina es dapirebebi sheesrulebina mat choris tkven akhsnat samartlianobis aghdgena. Ra ushli da khels khelsuflebashi aris cartul otsneba 9 tseli. Me shemizli arti patara paraleli gavavlo akhla. Ra tkva unda ძალიან ლაფსუსები არის შეცდომებიც. უნდა აღიაროთ, რომ შეცდომა ქონდა ორივე მხარეს, მაგრამ არის საპირწონე. შეცდომა გაჩნია შეცდომას. Შეიძლება სასიკვდილო შეცდომა იყოს და შეიძლება გამოსწორებადი შეცდომა იყოს. რა თქმა უნდა, რა უშვიდა ხელს, ძალიან კარგი კითხვა. Ar vici, arasotis arvarcina. Mipikria ta amaze. Mipikria, da zalean belger mipikria. Icitra, schvis harčze, kohabitacia ziaruda midiode. Mie asevtuli. Mie ovutis momhre var șerigebis, morigebis, ჩვენ ძალიან ძალიან ცირე ერი ვართ.
imistis rom ertmanets vekishpebodet. Mashin, rodesats, pir me minda upro sorad gamotkva qolaperi, rodesats rusetma ara ert azrovnad gamotkva aseti asri. Rom tu chven Evropastan viknebit, nu stilul de integrare baz da anu iketvi urebit Europis da harisken romasek ekneba adekvaturi pasuhi opoziciats da poziciats pirvel rikchi unda pikrobdes amaze dara ertmanetis kishpze unda iqos gadasuli გასაგებია, ქალბატონ თალიკო, მე მინდა გითხოთ აი უცხოელი დიპლომატების ვიზიტებზე ქვეყანაში ამ პროცესებს პოლიტიკურ ბუნებრივად თქვენ ადევნებთ თვალს, როგორ ფიქრობთ დღეს განაცხადეს, რომ ამით დასრულდება ქვეყანაში კრიზისი. Თქვენ გაქვთ ამის განცდა და მოლოდინი, რომ ხვა უკეთეს საქართველოში გავიღვიძებთ და პოლიტიკოსები ნაკლებად ეკიკლავებენ ერთმანეთში და იზრუნებენ ხალხზე? Არა, მგონია. Iți tu gînda vinșarul da cămău iguana, dar și întu camis nu lica, cu străgat să mizând romii mascava, câte mconi mizând sara sute sar câte au cupsa tân mai încerca câte psara, rătșarul da cion vigața uțcoi li cămău vides da gui câte au cos, cion tu cartweller, cion își îndisna musier că cuacin da cion caus, cion tweeton, percuș cartwella, gînda uțcoi li cămău iguana iată gînda vinșar, rămnișul ba cahal de celismot erit. Sacmes tu arga câte idet isi. Al pirobebi are ce am înțeles da, te bine pirobas vom șeva strule tam pirobas. Ki, ma se pirobas, mi-e ce am înțeles, bat nu sulcan magram, ce strule ba unda, mi-e lucru să am când agista tau de mari, așa magali să mă vicu, mi-e zoble pentru rame, stau pe de pe imens usrule. Tu ma copilim ca să. Roguru strule. Ai da, mi-e lat, mi-e divar, mi-e sevem, tau robis pirob nebastan, dar vreau mi-e smicil de pai, sunt acame, că tu ki magali, tu ma tac mari magram. Ძალიან ბევრი ენერგია და მიმიმი. Მე ვიცით რომ თქვენ ძალიან ბევრს ბრძოლობთ ამხანაგურის თავმჯდომარე ხართ და ხელისუფლებას ხშირად აწუხებთ. Აი, საქმეს მაგაშია ქუჩაში გამოსდით, მე არ მიმაჩნია საქმის გადაწყვეტილება. როგორ ჭრით საინტერესო ამ პრობლემებს, რო რა როგორ თხოვთ პასუხს? ქუჩაში გამოსლა ეს ყვირილი ჩხუბი ამა მირჩევნი ასპირისპირ დავჯდეთ, ლამაზად თუ გადავჭებოთ და ეხა ხალხს მივხედოთ. მამ ქუჩის გამოსდით, მე არ მიმაჩნია რომ საქმე მოგვარდება. Აი ქუჩის გამოსდით. Ai opoziției naționale cu eșeris parlamentului. Ce vedeți? Ce mă cargă? Ce mă duc? Mișto barac, vin și vom în parlament. Tavari roșef al parlamentului, ai în dana pire, strața ehlamul de cahal de acertu, zebirati maxul, ai izgagete, ugrum, cautit ma copilica. Ca să cepia. Calbaton Nana Bolos, când mi-a dat chit, hotai polit patim reptanta ca și repet, are ert cu un rovan damu, câte bule baris, sa zuca de pe și mizog mici, nevstrom, ai sine ararien polit patim repi, națelic mici, sa piris pilot, picrop, sa când ras picrop, da, polit patim reptanta ca și repet, dar o gurundă ca atât, scăde se stă, chit, cu un iazrit. Ასრავათ კალბატონმა სალომის ურებიშვილმა ჩვენი ქვეყნის პრეზიდენტად თქვა ასეთი რაღაც, რომ რუაო არცეთი კრიტერიუმით არ ჩდება პოლიტიკური პატიმრის ჩარჩოში. Da, ეს არა მარტო ზურა კალბატონმა პრეზიდენტმა თქვა, არამედ ჩვენ იმ ქვეყნებმა, ჩვენი მამეგობრებმა ქვეყნებმა, ქვეყნის წარმომადგენლებმა, რომლებიც დღეს შერიგება შეხებულობენ მონაწილეობას, ეს ევროკავშირის წარმომადგენლები თუ ამერიკის, ხაზი გაუსვეს ამას. Rom, is circulare zemnili, iqo da iqo chamoqvanili, kho miuqedavs rom me ars politikosi var da ars amashi. Magram erti saketkhia, magram prezidentmat tko tu kveqanas argebs ამ ადამიანის ციხიდან გაშვება და დაშოშმინება. Ხომ შეეძლო სალომე ზურაბიშვილს, აი მაგათა თვენახევარი არ მოეცადა ამ პროცესებისთვის ქვეყანა ციხში შევიდა პრაქტიკულად და მანამდე მიიღო ეს გადაწყვეტილება. Კი, რა თქმა უნდა, მან თქვა რომ სკანდალური განცხადება და კიდევ ერთხელ იძულებული ვარ რომ საკუთარ თავს გადავაბიჯო ფეხი. კი, მან თქვა და რომ ამბობენ დანაშაულები ყველა ციხეში უნდა იყოს, თუ დანაშაული მაგალითად ჩვენ უბრალო ხალხს გვეკუთვნის და გვიფებენ ციხეში, თავრობის ადამიანი თუ დააშავს ის ამ დაზავიდეს ციხეში. Mesmis este momentul. Canoni un naibus. Păi la ce era? A dar a gamurceul la timistul. Sari, am istorie. Ca să gebe, calbatul ne-a dat vesel. Mesmis este momentul. Rodesat, racat, compromise, unde ți-a cuide. Mesmis, mă gândeam, ați șehe bahla melias, ucatravat melias, acutare, tavistoia, mașeulia, gadai hados, tak eteline bez asavis. Martveli zali se efect care e message box. Nu, mă gândeam, ucatravat, ahla me, romachetan cavide, dar sașu iar condes. Ერთი წუთიცაც ბოდიში მოხდელად გადამახტევინებენ მიუხედავად იმისა, რომ თუმცა აქვე შემიძლია გითხრათ, რახან საშვია ახსენეთ, ჩვენ ვხედავთ ქართული ოცნების ლიდერებს
წეულებებს ეკომენდატის საათის დარღვევაზე და ამისთვის პასუხს მათ არავინ არ აქვს. წეულებით ორი სტანდარტი. ჩვენ ბრალოს ხოვენ. ისაცაც მაგას მაღალში ვამბობ. თუ კი კანონი არის, რატომ მათთვის არ არის კანონი და ჩვენთვის არ არის? კი ბატონო. ორი სტანდარტი. არავისთვის არ შეიძლება არსებობდეს. ზუსტად ამიტომ ვითქვი. რა იწევს ამ ორმაგ სტანდარტს თქვენი? ზუსტად რას ის რა იწევს? რომ გათითო კაცობულია, ზოგი ქუჩაში დის, პარლამენტში არ შედის, პარლამენტი არის ტრიბუნა, სადაც ჩვენ გარკვეულ მე ვიყვით პირდაპირ გეკვეთით. ამ შემადგენლობით და ამ რეალობით პარლამენტი ნაციონალური მოძრაობაც იყო და ქართული ოცნებაც რამდენიმე წლის განმავლობაში. კი ბატონო, არ იცით რა. მაშინ ფიქრობთ, რომ გასულ წლებში ვითარება შედარებით უკეთესი იყო? რა თქმა უნდა, არ იცით რა. მე ვიმედოვნებ რომ პარლამენტის ფონი გაუკეთდება, გამოჩნდება ახალი ძალები, ახალი სახეები და ჩვენ გვექნება უკეთესი სურათი პირდაპირ და ირიბი გაგებით და მაინც ეს არის პლატფორმა, სადაც პირდაპირ შეუძლიათ ერთმანეთს უთხრან და გაგვაგონონ თყვან მართალი და ხალხი ბრძენია. ჩვენ გავარკვევთ უკაცრავად, თუ მათი არჩევა შევძლებთ, იმის გარკვევასაც შევძლებთ. რო სიმართლე და ანუ სიცრუე სად არის? მაგრამ ქვეყნის მეთვლი ეს არის საუკეთესო გზა. უღრმესი მადლობა როგორც ერთ-ერთმა რიგითმა მოქალაქემ. მინდა გადავუხადო ჩვენ მეგობარ ქვეყნებს, რომლებმაც ფაქტიურად ძალიან დიდხანს აგვიტანეს ჩვენ და მიგვიყვანეს ამ ხელშეკრულებამდე. ახლა ამ ხელშეკრულებას დიდად რა მოყვება, მე ვიმედოვნებ. ვიმედოვნებ როგორც ერთ-ერთი მოქალაქე ინტერესს ოპტიმიზტურად უყურებთ ამ გარემოებას. ყოველ შემთხვევაში ვიტოვებ იმედს, იმიტომ რომ ჩვენ სხვა გზა არ დაგვჩენია. კარგით, ბოლოს ქალბატონო თალიკო, თქვენს შევაფასოთ თქვენი აზრით საინტერესო არის პოლიტპატიმრებთან დაკავშირებით. თქვენ როგორ ფიქრობთ, რეალურად არიან თუ არა ისინი პოლიტპატიმრები და რა ფორმით შეიძლება ვიხილოთ ისინი ციხის გარეთ? რა უნდა გააკეთოს ამ შექმნილი მდგომარეობიდან ქართულმა ოცნებამ? მე ჩემი აზრით, მაგალითად, ყველა პოლიტპატიმრები ხომ არ არის ციხეში, მაგრამ იმ პოლიტპატიმარს, რომელიც ეხლა არის და განთავისუფლებას ითხოვენ მაგალითად, გააჩნია კიდევ როგორი პოლიტპატიმარია, რატომს ის, რისთვის ის მაგალითად. თუ გამოუშვებენ და ის პოლიტპატიმარი თუ დაადგება სწორგზას და კარგგზას დაადგება, მოხარული ვიქნები, მაგრამ რატომღაც ამჯერავ რომ მე პოლიტპატიმრები ყველა პოლიტპატიმარია ციხეში ახლა ამჟამად. აი პოლიტიკურ პროცესებს ემთხვევა მათი დაკავება და აი ამით ხსნიან ამ გარემოებებს. მაგრამ კარგად უნდა დააშავო რომ მე იქ მოხდე ციხეში და პოლიტპატიმრის სახელი კონდეს ჩემი აზრით. გისმენთ ქალბატონ ნანა, ბოლოს მოკლედ. და თქვენ თქვით რომ აი მელიასთან მე ახლა მოიყვანე ეს მაგალითად, რატომ უნდა გადაიხადოს ყველამდე ჩვენ ვიყო თანაბარი, მაგრამ თავრობასთანაც მაქვს პრეტენზია, როდესაც პირველად დააშავა, აი მაშინ არ გაუტირა, გაუტარეს და იმ შემთხვევას, საჭირო შემთხვევას კი არ უნდა ელოდებოდნენ. თავრობასთან მაქვს ეს პრეტენზია, რა თქმა უნდა გვაქვს. რომ პირველი შემთხვევა რომ აღკვეცილი ყოფილიყო დროებით, დროულად შეიძლება დღეს ასეთი სურათი არ მიგვეყო, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ კანონის წინაშე ყველა უნდა ვიყოთ თანაბარი. კეთილი. მადლობა განსაკუთრებული თქვენ იმისთვის, რომ პასუხობთ ჩემს შეკითხვებს. ყოველთვის საინტერესო არის უბრალო მოქალაქეების მოსაზრებები სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით და ჩვენ ბუნებრივია სხვა დროსაც აუცილებლად ვუმასპინძლებთ ბათუმში მცხოვრებლებს და არა მარტო ბათუმში მცხოვრებლებს. ამით გარეცემა პოზიცია დასრულებულია. მადლობა რომ ირჩევთ რეგიონის მთავარ არხს. ერთმანეთს სამშაბათს 10:00-ზე შევხვდებით. მედნიერად.